მიდი პირობები, თუ ამით მაიწვიმა, მოსავალი გვექნება, კარგი წვირფასი, იმიტომ შავი მიწა და შავი მიწა ოქრო შეიცავს. ეს ყველა ვიცით, მაგრამ და უგემრიელესი მოსავალი მოდის, მაგრამ ან ამითმა უნდა შეგვიწყოს ხელი ან სასუქმა. და ამ ხალხს კიდე ეს პირობები არ აქვს, იმიტომ 38 გლეხი ცხოვრობს, ისიც მოხუცები არიან სულ ყველა თითქმის. ახალგაზრდები წასულები არიან. მეც ახლა მოხუცები მყავდა მოსავლელი და იმიტომ ჩამოვედი და აღარ არიან ცოცხლები, მაგრამ ესე ბავშვები ახლა მომავლები არიან და შვილიშვილები ჩამოდიან და ვეღარ ტოვებ ახლა მარტო ამ ადგილს, სწორედ მეც ქალაქში ვიქნებოდი, მაგრამ ასია ჩვენი პირობებიც. ძალიან გულნატკერები ვართ. წაღვლის საკრებულოში მთელი სოფლები მთიან ზონაში გავიდნენ. ხო და ჩვენ კაცშვილბა არ მოგხედ არანაირად. პირობას გააძლევე რა ლაპარაკობ კაც. კი. ო, აგერ სიმონოზაძე მოვიდა. აუცილებლად 99%-იო გასულები ხართ მთიან ზონაში. და დღემდის აბარა არის შვილო მითხარი. რა დავაშავეთ, ყველანაირ კრიტერიუმებით დაკმაყოფილებული არის. თქვენ სანამ მობზანდებოდეთ, ქვემოთა ალია, ალზემოთ სოფელია, დუმაცხოვი ქვია, თიანი ზონა არის. სად ჩვენ და სად ისინი ხალხი რა ხარკაც? და გამოყვანილია გაზი, მაგრამ პირდებიან ამ შემოდგომაზე ყველა ოჯახში და როგორც წესი და რიგია ისე დააკომპლექტებენ. სოჩიკების დადგეს, სულ ყველაფერი დადგეს, მარტო ახლა გაშვება მთლიანი, ასე იგი ყველას ერთად გაუშვებთ, აქ ეს მაღალმთიანი ზონაა რომელიც არის და სულ ყველგან გაკეთდა ყველა სოფლებში და ერთიანად გაუშვებთ, მერე რაღა იგი ერთად გადაერთება. ამ ზევით არის მთლიანი ტრუბა, აქედან ჩამოდის და ალბათ იქიდან გაუშვებენ მერე ამ სოფლებშიც. ტრუბები ზიდეს ახლა, აქა დიდი ტრუბები აზიდეს, მთელი ერთი თვე ზიდეს, ის გადადიოდა ბაქო ჯეიჰანის ნევთობის, ანუ რაც არის რა ვიცი და ძიმეტო წონიარი მანქანება გააფუჭეს გზები. რო შემოხვედით ახლა ბეტონის გზა არის და მას შემდეგა რასაგავს გზები. არის ასე სულად თელ კლისხარობდეს. მიგრაცია არ ყოფნის მოსახლეობა. მიგრაცია 25% უნდა აღემატებოდეს მიგრაცია და წარმოიქმნე 24.85%-ია მიგრაცია. ერთი ორი კაცი თქვენ სამილიონს ავატინე რა ვიცი რატო. ნაკლები ხო, გადინება არის ნაკლები, კი. ერთი ბავშვი დადის სკოლაში და გაიცათ რა, სამი იქნება, მეტი არა. აი ეს ახალგაზრდა ბავშვი არ არის აქ, არ არის აქ ამის პატრონი. წასულები არიან ის? ზეგ ჩამო. რუსთავი. მე რე წამოყვანენ. და აღარავინ არის ახალგაზრდობა? გარბიან სულა, გარბიან. ადამიანი ახალგაზრდა, წაჭანება არა. იო.